ეგიც ასე შვება. მაიმუნო, რა შვები? დამლაგებელი ბარბარე და დამლაგებელი ლაზარე. მყარია ესა. ბებია, შენ არ გაგიგია შრომა აკეთილშობილებს ადამიანს. ანა! ეხლა გცემ დედას დასვი ბავშვი უჯერს. ბავშვი რომელიც გრაგრობს, იმას მე ვერ ვეფერები. შენ წამება. ბიჭო, აი ესე დავიჭერ, აი ესე დავკიდე და აი ესე მოვიცე და ასე შვები და მოიკიდეს მერე გიყვი. ა პისე! რა ქენი ბიჭო? ისიც განა მაიფილმი რო დამთავრდება, დიდად რად გითხარ ის გააკეთე. მაშინაზე გადააყარე კიდე და დაიწყე შენ. არა, დედიკომ და აუ ამის დედიკომ დამიჯახა რაღაცა ესე რაღაცა თქო. კაი, დედიკომ დაგიჯახე იმ წუთში, მერე ანა. აუ ბები ამის მერე მე უნდა უყურო, ამას ვაფშე არ უყურებ, მე ვერ ვიყენებ. ხო თუ არ უყურებ წადი და დაალაგე. დროზე ეხლა. აი ამას ვალაგებ. დროზე. დამავალე და ამას ვალაგებ. ხო ამის მერე იმას დაალაგებ. კოლექტივიზაცია ბებია და შრომა. არ დავწვევი და დავალაგებ დღეს. არავით ეხლა წახვალ და დაალაგებ. გაკეთებ რამდენიც არის. მე რა ვიცი ბებია შენ რამდენი გაქვს ცომი? არის ბლომად, მაგრამ ყველი რამ ბევრი არ არის რამდენი ცომია. მერე რა რამე სხვას გავაკეთოთ. ბებიანი! მისი პატრონს გადახსოვს. ისა ხუთი საათიდან გამოდის 10 ცალი. 10 ცალი კი არ გამოდის ბებია, 10 კვერცხი გამოვა. მამა, მამა, მამა.